მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები პირველი მოსმენით განიხილეს და მხარი დაუჭირეს დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტზე. ქართული ოცნების ინიციატივა ბრიტანულ კანონმდებლობას ეყრდნობა. ცვლილებებით მედიის ობიექტურობის და ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები დადგინდება, კანონის დაცვის ინსტიტუციური მექანიზმი განისაზღვრება და აქამდე თვითრეგულირების ფარგლებში მოქცეული საკითხების განხილვის უფლება კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას ან სასამართლოს მიენიჭება. განხილვის დეტალებს მანანა დევაძე ახლა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან გაგვაცნობს. მანანა, გისმენთ. მაუწყებლობის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები მხოლოდ ტელევიზიებს და რადიოებს ეხებათ და ახალი რეგულაციები ბეჭდურ მედიაზე და ონლაინ მედიაზე არ გავრცელდება. მედიასთან დაკავშირებული ორი საკანონმდებლო პაკეტიდან ერთი ქართულ მედიაში ბრიტანული მოდელის და BBC-ის სტანდარტების დანერგვას უკავშირდება ქართული ოცნების ავტორობით მომზადებული ცვლილებებით მედიის ობიექტურობისა და ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები დადგინდება და კანონის დაცვის ინსტიტუციური მექანიზმი განისაზღვრება. მთავარი სიახლე არის ის, რომ ამ დრომდე თვითრეგულირების სფეროში არსებული საკითხის განხილვის უფლება კომუნიკაციების კომისიას ექნება და საჭიროების შემთხვევაში პროცესში სასამართლოც ჩაერთვება. თუ კონკრეტული პირი მარეგულირებელ კომისიას კონკრეტული ტელევიზიის ან რადიოს წინააღმდეგ განცხადებით მიმართავს, კომისია ამ განაცხადს განიხილავს და კანონდარღვევის შემთხვევაში მედიას საშუალებას გააფრთხილებს. კანონდარღვევის განმეორების შემთხვევაში დააჯარიმებს და არ არის გამორიცხული საბოლოოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით ავტორიზაციის შეჩერებაც მოხდეს. ჯარიმების ოდენობას კომუნიკაციების კომისია ინდივიდუალურ შემთხვევებში თავად განსაზღვრავს. მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი მეორე ცვლილებით კი მედიას ეკრძალება უცხოეთიდან დაფინანსების მიღება, როგორც კანონპროექტის ავტორები და მომხსენებლები აცხადებენ. დაგეგმილი ცვლილებები ქართულ მედიას და საზოგადოებას დეზინფორმაციისგან და უცხოური მავლე ზეგავლენისგან დაიცავს. ახალი ამბების გადაცემისას მაუწყებელი ვალდებული იქნება, რომ უზრუნველყოს სამართლიანობისა და მიუკერძოებლობის პრინციპის დაცვა და მკაცრად უნდა იყოს ერთმანეთისგან გამიჯნული ფაქტი და აზრი. დაუშვებელი იქნება, რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიის ან წევრი ან პოლიტიკური თანამდებობის პირი იყოს წამყვანი ახალი ამბებისა ან საინფორმაციო პროგრამაში, უბრალოდ როგორც ინტერვიურის ან ჟურნალისტის სახით იყოს ჩართული. ახალი ამბების პროგრამაში თუ იქნება დაცული უნდა იყოს აუცილებლად ნეიტრალიტეტი. ამ საკანონმდებლო ცვლილებების ამოქმედების შემდეგ ჩვენ მივიღებთ ისეთ მექანიზმს, რომელიც დახვეწავს საკანონმდებლო ჩარჩოს იმ კუთხით, რომ დაცული იქნება როგორც ფაქტის ჯეროვანი სიზუსტე, ასევე სამართლიანობა და მიუკერძოებლობა, აღარ იქნება შესაძლებელი ომისა და პროპაგანდის, ასევე ასაკობრივი შეზღუდვებთან დაკავშირებული საკითხების დარღვევით გაჟღერება მაუწყებლების მიერ და საბოლოო ჯამში იქნება ისეთი მექანიზმი, რომელიც თავისთავად დაიცავს როგორც სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, ასევე მაუწყებლების ინფორმაციის გავრცელების თავისუფლებას. ამავდროულად უზრუნველყოფილი იქნება საზოგადოების უფლება, რომ მიიღოს სწორი და ჯეროვანი ინფორმაცია, მათ შორის სამართლიანობის და მიუკერძოებლობის მაღალი სტანდარტით და საკანონმდებლო ჩარჩო იყოს ზუსტად ისეთივე, როგორც ეს არის დიდ ბრიტანეთში. რომ წარმოგვიდგინოთ თვითონ პროცედურულად როგორ მოქმედებს, როგორ მუშაობს, მაგალითისათვის თქვათ არსებობს გარკვეული დარღვევა და fake news-ი, ამ შემთხვევაში ხდება საზოგადოების მხრიდან კონკრეტული პირის მიმართვა კომისიისათვის, თუ როგორ არის ეს პროცედურები კიდევ უფრო თვალსაჩინო რომ იყოს. fake news-ი გავრცელდა კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით. ამ ადამიანს ექნება შესაძლებლობა ორი. ერთი, რომ ისევ თვითრეგულირებას მიმართოს და მოითხოვოს პასუხისუფლება, რომ მასთან დაკავშირებული კონკრეტული ფაქტი არასწორად არის გავრცელებული, რეალობა არის არა ერთი, არამედ მეორე და მაუწყებელმა თვითონმე თვითრეგულირების ფარგლებში აღიაროს თავისი შეცდომა და არასწორის ნაცვლად უკვე სწორი ფაქტი აღჟღეროს იმავე დროითა და იმავე ფორმატში, რაზეც არასწორი ფაქტი გავრცელდა. ეხლა მეორე მექანიზმის ერთი მექანიზმია, მეორე მექანიზმის რაც შეუძლია დაინტერესებულმა პირმა მიმართოს კომუნიკაცია
კომუნიკაციების კომისიას, სადაც უნდა შეიტანოს შესაბამისი განცხადება, სადაც უნდა იყოს მითითებული, რომ რა გავრცელდა, როდის გავრცელდა, რომელმა მაუწყებელმა გაავრცელა, რა ფორმატში გაავრცელა. გამოწვევები რაც არის ძალიან რეალური და როდესაც გარე დაფინანსებით ხდება მედიის გაკონტროლება, ეს საბოლოო ჯამში არ ხმარდება ადგილობრივი საზოგადოებისა და სახელმწიფო ინტერესებს, არამედ კონკრეტულად манипуляციური დღის წესრიგის შესაქმნელად გამოიყენება, მათ შორის დეзинფორმაციების გასავრცელებად და ასე შემდეგ. რაც შეეხება თვითონ ინიციატივას, როგორც გითხარით, აქ მხოლოდ ორ მუხლში შედის ცვლილება, ეს არის კანონის 65 მუხლს, რომელსაც ემატება მესამე პუნქტი და სადაც ვკითხულობთ, რომ დაუშვებელია მაუწყებლის მიერ სოციალური რეკლამის განთავსების სანაცვლოდ პირდაპირი ან არაპირდაპირი დაფინანსების მიღება, სხვათა შორის ამაზეც მოვისმინეთო, თითქოს ეს არის ცენზურისკენ გადადგმული ნაბიჯები და ასე შემდეგ. პირიქით, როდესაც ჩვენ არ გვგზავნავთ რეკლამისგან მიღებულ შემოსავალს, მაგრამ როდესაც სოციალური რეკლამის საღდება, როგორც თქვა, ეს რეკლამა, რომელიც უნდა გახდეს ფასიანი, ეს არსობრივად სოციალური რეკლამის მნიშვნელობას უკარგავს. აკრძალული არის მაუწყებლის მიერ უცხოური ძალისგან პირდაპირი ან არაპირდაპირი დაფინანსება, გარდა კომერციული რეკლამისა, ტელეშოპინგისა, სპონსორობისა და პროგრამაში პროდუქტების საქონლის მოსახურების განთავსებისა და პირველი უკვე მეორე ქვეპუნქტი აქ უკვე განმარტებული ხდება რა არის უცხოური ძალა. მაუწყებლობის შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს მწვავედ აკრიტიკებს ოპოზიცია. მმართველი გუნდის ოპონენტების შეფასებით ორივე საკანონმდებლო პაკეტი რეპრესიულია და მედიაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას ზღუდავს. ბრალდებებს უსაფუძვლოდ მიიჩნევენ მმართველ გუნდში და ბრიტანული მედია მოდელის უპირატესობებზე მიუთითებენ. მე მგონი ხოცები ცეცხლს ეთამაშებიან ერთის მხრივ ტრამპის ტობით, ვითომ ტრამპის ტობით და მეორეს მხრივ თავისუფლების გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვით. თქვენ იცით ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა მიუნხენში რა დღე აყარა ევროპელებს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვისთვის. ქართული ოცნება არ დაუშვებს, რომ ის ოპოზიციური მედიები, კრებსით ინგა გრიგოლიები გააუქმოს და ამის ნაცვლად ნორმალური მედია გააკეთოს ქვეყანაში. მათ რო ეს უნდათ, აქამდეც ასე იქნებოდა. თუმცა ისინი ხელოვნურად იდახავენ, მათ შორის ჩვენ დღევანდელ ოპოზიციურ მედიას, ისეც როგორც დღეს არის და ისეც როგორც მათ ყველაზე მეტად აწყობთ. საქართველოში არსებობს კანონმდებლობა, რომლის დაცვის შემთხვევაშიც აბსოლუტურად დარეგულირებული იქნება სფეროები, მაგრამ მაშინ, როდესაც არსებობს ჭარბი ძალაუფლება და როდესაც ჭარბი ძალაუფლების გამოყენებით ხდება ადამიანის უფლებების დარღვევები, მათ შორის დიდწილად ჟურნალისტების, დიდწილად კრიტიკული მედიის წარმომადგენლების, რომლებიც მუდმივად აშუქებენ პროცესებს, რომელიც ხდება ქუჩაში, რომლებიც მუდმივად აშუქებენ კორუფციის და ნეპოტიზმის ფაქტებს, ქართული ოცნების ინტერესებში ახლა არის ფინანსურ მოგუდვასთან ერთად კრიტიკული არხების ჩახშობის კიდევ ერთი მეთოდი. სიტყვის თავისუფლება ვერანაირად ვერ შეიზღუდება, წლებმა გვიჩვენა, რომ მედიას აქვს სრული რესურსი, სრული უფლება, უშველებელი საშუალებები, რომ გააშუქოს, გააშუქოს, არამედ ახალი მედია საშუალებები დააფუძნოს და ნებისმიერ თემაზე ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე ილაპარაკოს. რასაკვირველია, ეს არ უნდა იყოს ტყუილი, ეს არ უნდა იყოს სიცრუე და რაც მთავარია, სიცრუე არ უნდა ექვემდებარებოდეს კონკრეტულ ამოცანას, რომ ქვეყანას ზიანი მიაყენოს. ამის რეგულირება შეიძლება იმ სტანდარტის დაცვით, რასაც ქვია განვითარებული დემოკრატიების სტანდარტი, ევროპული სტანდარტი და ჩვენ ზუსტად აი ამ მიზნით მოქმედებთ, როცა კანონპროექტები წარმოვადგინეთ. მედიასთან დაკავშირებული ორი საკანონმდებლო პაკეტის საკომიტეტო ფორმატში განხილვა პარლამენტმა დღეს დაიწყო და მიმდინარე სასესიო კვირას დეპუტატები მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს პარლამენტის სხდომაზე პირველი მოსმენით პრინციპების დონეზე გაამტკიცებენ. მადლობა მანანა დევაძე იყო პირდაპირ ეთერში.